BMG წარმოგიდგენთ. Netflix-ის და ქართული პროდუქციის სინთეზი, რომელიც ქალების ნარატივში გასულ წელს უკვე დავაანონსეთ. თამთა გაბრიჩიძის ფილმი „სოვდაგარი“ და მორიგი წარმატება ნიჭიერი რეჟისორისთვის ნარატივით. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის გიორგი შარვაშიძის განცხადებით, უნივერსიტეტში უახლოეს მომავალში მარიკა ლორთქიფანიძის სახელობის სტიპენდია დაწესდება. საქართველოს მოდის სამყაროს ცენტრში კიდევ ერთხელ მოექცა ცნობილი მოდელი ბელა ჰადიდი 7 იანვარს ჰოლივუდში ქართველი დიზაინერის ირაკლი რუსაძის სამოსით კიდევ ერთხელ გამოჩნდა. სად უნდა წახვიდეთ 2018 წელს? გარდიანმა მსოფლიოს საუკეთესო დანიშნულებების ქვეყნების ქალაქების, კულტურული ძეგლების, სანაპიროებისა თუ მუზეუმების სიაში ადგინა. აუცილებლად სანახავთა შორის ერთ-ერთ ლიდერ პოზიციას საქართველოს და კონკრეტულად თბილისი იკავებს. ქალაქი, სადაც 2011 წელს ნამდვილი რევოლუცია მოხდა, როდესაც ახალგაზრდა შეფ მზარეულმა ამერიკო გუბელაძემ რესტორანი შავი ლომი გახსნა. დღესდღეობით კი თანამედროვე კულტურის დამსახურებით თბილისმა მსოფლიოში დამსახურებული ადგილი დაიკავა. რაც შეეხება ღამის ცხოვრებას, ტექნოკლუბებმა, ისეთებმა როგორიცაა ბასიანი თუ ხიდი, საქართველოს დედაქალაქი კლაბერთა ერთ-ერთ მნიშვნელოვან დანიშნულებად აქცია. ასევე აღსანიშნავია კაფე-გალერეა და საქსეს ბარი, რომლებიც ასევე დიდი პოპულარობით სარგებლობს თურმე. თბილისზე საუბრისას გვერდს ვერ აუვლით ვერც ფაბრიკას, უზარმაზარ სივრცეს, რომელიც ჰოსტელებს, ბარებს, მაღაზიებსა და სხვა მნიშვნელოვან ობიექტებს აერთიანებს და ძირითადად ახალგაზრდებზეა გათვლილი წერს გარდიანი. ასეთია გარდიანის ჩამონათვალი, ვნახოთ გადაცემის ანონსი და დღის მნიშვნელოვანი თემებით გავხსნათ 2018-ის პირველი ნარატივი. პირველი ნარატივი გადაცემის ფარგლებში 2018 წელს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი ტევ პირველზე. ორშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოგში კი მარიკო დუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი. ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების, საქალაქო სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. ამასობაში Netflix-მა ქართული ფილმის დისტრიბუციის უფლება შეიძინა. ეს თამთა გაბრიჩიძის ფილმია „სოვდაგარი“, რომელშიც მოთხრობილია მოხეტიალე ვაჭრის მოგზაურობა სოფელში, სადაც ფული კარტოფილია, საფულე კი კარტოფილის ტომარა. შეგახსენებთ, კომპანია Netflix-ი 1997 წელს დაარსდა და DVD გაქირავებისა და გაყიდვის პირველი ონლაინ ვებგვერდიც გახდა. Netflix-ი მსოფლიოს წამყვან ინტერნეტ გასართობ მომსახურებას წარმოადგენს 190-ზე მეტ ქვეყანაში. ის ყოველდღიურად 125 მილიონ სატელევიზიო გადაცემებსა და ფილმებს უშვებს. საქართველოს მოდის სამყაროს ცენტრში კიდევ ერთხელ მოექცა ცნობილი მოდელი ბელა ჰადიდი 7 იანვარს ჰოლივუდში ქართველი დიზაინერის ირაკლი რუსაძის სამოსით კიდევ ერთხელ გამოჩნდა. ამის შესახებ ვოგიმაც დაწერა, გამომცემლობამ ჯერ სტატია გამოაქვეყნა, სადაც ავტორმა განიხილა ქართველი დიზაინერის სამოსი, შემდეგ კი ფოტო. ირაკლი რუსაძემ ბრენდის სახელწოდებით სიტუაციონისტი 2015 წელს დააფუძნა, ამის შემდეგ იგი ძალიან გახმაურებული გახდა და ეს მსოფლიო მოდის პრესის განხილვის ობიექტადაც იქცა. უცხოურმა ვებგვერდებმა პარალელები დემნა გვასალიას შემოქმედებასთან გაავლეს და თქვენს რომ ირაკლის სამოსი საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ დიდი პოპულარობით სარგებლობს. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის გიორგი შარვაშიძის განცხადებით, როგორც უკვე აღნიშნეთ, უნივერსიტეტში უახლოეს მომავალში მარიკა ლორთქიფანიძის სახელობის სტიპენდია დაწესდება. ცნობილი ისტორიკოსის სახელობის სტიპენდია ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ისტორიის მიმართულების საუკეთესო სტუდენტებისთვის იქნება განკუთვნილი. გარდა ამისა, უნივერსიტეტში გეგმება მარიკა ლორთქიფანიძის სახელობის აუდიტორიის გახსნა და ყოველწლიური სიმპოზიუმის გამართვაც. შეგახსენებთ, რომ ქართველი მეცნიერი მარიკა ლორთქიფანიძე 8 იანვარს 95 წლის ასაკში გარდაიცვალა.
ჩვეულად გვაქვს ექსკლუზივები და ბაზარზე კომპანია ჭკვიანი თხილის გამოჩენისთანავე პირველი ინფორმაცია ჩვენმა გუნდმა მოიპოვა, რომლის დამფუძნებელი სტუმრობდა კიდეც ქალების ნარატივს, თუმცა გვახარებს კომპანიის ყოველდღიური წარმატება და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჭკვიანი თხილი ამ დროისთვის სამი სახეობის პასტას აწარმოებს. კომპანიის დამფუძნებლის ნინო ანდრიაძის განცხადებით, ჭკვიანი თხილი თხილზე და ჯანსაღ კვებაზე შეყვარებული გურმანებისთვის შეიქმნა. კომპანიის მიერ წარმოებული პროდუქცია არ შეიცავს კონსერვატებს და შაქარს, ის მხოლოდ მცირე რაოდენობით თაფლით არის დამტკბარი. ახალმოხალული თხილის არომატს ნაზად ეხამება ნატურალური მადაგასკარის ვანილი. თხილის პასტა იდეალური საუზმე და სასუსნავია მათთვის, ვინც ვარჯიშობს ან წონაში დაკლება სურს, მასში ცოტა ნახშირწყლები და ბევრი ცილა, ამიტომ მცირე ულფაც კი ენერგიით ავსებს და შიმშილის გრძნობას დიდი ხნით აწყრობს. სახლ-მომავალში პროდუქციის ექსპორტზე გატანაც განიხილება ამის შესახებ ნინო ანდრიაძემ ქალების ნარატივში განაცხადა, გვახსოვს ეს ფაქტი. ჯანსაღი ცხოვრების წესით და მოტივაციით ჭკვიანი თხილის წარმატების შემდეგ თხილის ექსპორტზე, ახალგაზრდა ფერმერის წარმატებულ ნაბიჯებზე და სამომავლო გეგმებზე ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის განვითარებისთვის საუბრობთ. 70 წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული. დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. სინდი შერმანი ჯენიუს გრანტის მფლობელი ამერიკელი ფოტოგრაფი და რეჟისორია, რომელიც საზოგადოებამ მისი კონცეპტუალური პორტრეტებით გაიცნო. დაიბადა 1954 წლის 19 იანვარს ნიუ-ჯერსიში. 1972 წელს ჩააბარა ვიზუალური ხელოვნების დეპარტამენტში ბუფალოს სახელმწიფო კოლეჯში. თუმცა ამ სფეროში ტექნიკური შეზღუდვების გამო შერმანმა ფაკულტეტი შეცვალა და კოლეჯში ფოტოგრაფიის სწავლა შეუდგა. შერმანის კარიერა ასევე დაკავშირებულია მოდასთან. 1983 წელს მოდის დიზაინერ დენი ბენსონთან ერთად მუშაობდა სარეკლამო დიზაინზე. იღებდა ამერიკულ ჟურნალ ჰარპერს ბაზარისთვის, ხოლო 1994 წელს წარმოადგინა გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია რეი კავაკუბოსთან ერთად. შერმანი ჩართული იყო ფემინისტურ აქტივობებში, თუმცა არასდროს უწოდებდა საკუთარ თავს ფემინისტს. 2016 წლისთვის გამოფენით ცხოვრების იმიტაცია წარმოაჩინა ქალებზე დამკვიდრებული სტერეოტიპები, რითაც ხაზი გაუსვა თანამედროვე კულტურაში არსებულ გენდერულ როლებს. 2010 წლისთვის შერმანის თითქმის 6 ფუტის სიმაღლის ფოტოილუსტრაცია, რომელზეც თავად მხატვარი იყო გამოსახული, $2.7 მილიონ, ხოლო 2011 წელს მისი usახელო ფოტო ქრისტის აუქციონზე $3.99 მილიონ გაიყიდა. White Walls-ის მიხედვით სინდი შერმანი ყველაზე მდიდარ არტისტებს შორის 35 მილიონი ამერიკული დოლარით მესამე ადგილზეა. მისი საქმის განვითარების კვალდაკვალ ჩვენი პროექტების ფარგლებში წლების განმავლობაში და ახალ-ახალი წარმატების განხილვით ქალადან კაცად ყოფნა არ განსაზღვრავს ჩვენს შესაძლებლობებს საქმეშიო, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი აცხადებს. სტუმრად ქალების ნარატივში კიდევ ბევრ რამეს იტყვის. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, მარი. ძალიან დიდი მადლობა დროის გამონახვისთვის. ვიცი, როგორი გრაფიკით მუშაობ. უკვე წლების განმავლობაში თითქმის ყველა ნაბიჯი განხილული მაქვს თქვენს მიერ გადადგმული ჩვენს პროექტებში. თქვენ საქმიანობას არაერთხელ ვადევნებთ თვალყურს, როგორც უკვე აღნიშნეთ, განგვიხილავს კიდეც და ბევრჯერ გვისაუბრია პირისპირ. თუმცა ქალების ნარატივში პირველად ხართ და უღრმესი მადლობა სწორედ ამ გადადგმული ნაბიჯისთვის, რომელიც გაგრძელდება დარწმუნებული ვარ ძალიან ხშირად. ამასობაში აგრარული უნივერსიტეტის მაგისტრატურაშიც ჩააბარეთ, მარი, და პირველ კურსზე ხართ, ამდენადაც ვიცი. როგორ მიდის სწავლის და საქმის პროცესი ერთდროულად? როგორია დღის განრიგი? მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ ეტაპზე ვსწავლობ აგრარული უნივერსიტეტის აგრონომიის მიმართულებით მაგისტრატურაზე. ეს ნაბიჯი იმიტომ გადავდგირო ის
თეორიული ცოდნა, რომელიც მე სამწუხაროდ არ გამაჩნდა და მხოლოდ პრაქტიკული ცოდნით ხელმძღვანელობდი, ძალიან ძალიან პროცედურებას მიაღწიეთ პრაქტიკული ცოდნის მეშვეობით. კი ბატონო, უბრალოდ თეორიული ცოდნა აუცილებელია გქონდეს და ამის შემდეგ უკვე ნაკლებ შეცდომებს დავუშვებ და სწორედ იმ თეორიული ცოდნას, რომელიც მე ნაბიჯ-ნაბიჯ ვიღებ აგრარულ უნივერსიტეტში, ვიყენებ ჩემ პრაქტიკულ საქმიანობაში. არც ისე ადვილი არ არის, რომ ორივე შევფასო. ერთმანეთს, როდესაც 360 კილომეტრით დაშორებული ხარ ჩემს საქმიანობას და პარალელურ რეჟიმში საკმაოდ რთულია. არის ამხელა სხვაობა. კი, მაგრამ და ყოველდღიურად ახერხებთ ამას? ეხლა ამ ეტაპზე თბილისში ვიმყოფები სწავლის გამო, მაგრამ მეურნეობაში გვაქვს ცოტა შენელებული პერიოდი, იმიტომ ზამთრის პერიოდში არ გვაქვს იმდენი სამუშაო და შეგვიძლია დისტანციურად ვაწარმოოთ. მენეჯმენტის კუთხით აქედანაც ვახერხებ მართვას, თუმცა, როდესაც მაგ თავისუფალი პერიოდი ჩავდივარ და იმ თეორიული ცოდნის პრაქტიკაში განხორციელებაში ვეხმარები სხვებსაც და მე თვითონაც ვახდენ გარკვეულ დაკვირვებებს. და გუნდური პრინციპით მუშაობას აგრძელებთ, რაც უკვე წარმატების საწინდარიცაა და შედეგიც სახეზეა. ძალიან მაინტერესებს სამიძე სიარულს როდის ასწრებთ. ვიცი რომ ნოემბრის თვეში იყავით ინდოეთში სამიძე, სადაც ტრამპსაც შეხვდით, მოგვიყევით რა ხდებოდა და როგორ განვითარდა მოვლენები იქ. რა ცოდნა ჩამოიტანეთ და რა მნიშვნელოვანი მიიღეთ ინდოეთში? ბატონო, ყოველწლიურად ტარდება გლობალური მეწარმეობის სამიტი. წელს ეს ჩატარდა ქალაქ ჰაიდარაბადში, ინდოეთში, სადაც დაესწრო 160 ქვეყნის 1600-ზე მეტი დელეგატი და საქართველოსდან ვიყავით 2 წარმომადგენელი, რომელიც მიწვევს და შემდეგ გარკვეული ეტაპების გავლის შემდეგ შეგვარჩიეს. ძალიან ამაღელვებელი იყო, რომ შენ ქვეყანას წარმოადგენდი ამხელა დონის სამიტზე, სადაც ძირითად სტუმრებს შორის იყო ინდოეთის პრემიერ-მინისტრი და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი რჩეველი ივანკა ტრამპი. რაო ივანკამ გაგიღიმათ შორიდან როგორც ვიცი. კი, უშუალო კომუნიკაცია არ ქონია, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო მის სესიებზე დასწრება და მისი ხედვის მოსმენა იგივე მეწარმეობაზე, ქალების როლზე ეკონომიკაში. ეკონომიკის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა მეწარმეობაში ჩართულობის კუთხით არაერთხელ მოგვისმენია მისი გამოსვლა ამ თემასთან დაკავშირებით. დიახ, ძალიან საინტერესო იყო ყველაფერი. გარდა ამისა, ასევე იყო სხვადასხვა სესიები, ძირითადად თლიანი სამიტი დაეთმო. თლიანი სამიტის თემა იყო ესეთი, რომ ქალები პირველ რიგში კეთილდღეობა ყველას და აქედან გამომდინარე, თემიდან გამომდინარე წელს სამიტის უმეტესობა 52% ქალებს შეადგენდნენ. ძალიან საინტერესო სესიები ჩატარდა, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო აგრომიმართულებით ჩატარებული სესიები, რომელიც დაეთმო ინოვაციებს და ტექნოლოგიურ სიახლეებს, რაც მთელი მსოფლიო ნერგავს და ახორციელებს, რაც დანარჩენი ქვეყნები, განვითარებადი ქვეყნები ცდილობენ, რომ დანერგონ ეს ტექნოლოგიები და ჩემთვისაც ძალიან საინტერესო იყო ამ ყველაფრის მოსმენა და ეხლა ვფიქრობთ, რამდენად შეიძლება რომ საქართველოს მოირგოს საკუთარ თავზე. კი ბატონო. რაც შეეხება აგრობიზნესში ჩართულობაზე ქალების, ამაზე შეგვიძლია უკვე სტატისტიკურად ვისაუბროთ თქვენი კომპანიის საფუძველზე და არა მხოლოდ მის გარეთაც, როგორი ვითარებაა წლების განმავლობაში აკვირდებით სწორედ ამ მიმართულებას და ქალებს მოუწოდებთ ჩართულობისკენ. მე ეს თემაც განვიხილავს თქვენთან პირდაპირ ეთერში. რა ხდება, ვთქვათ 4 წლის თავზე, მახსოვს დაახლოებით 4 წლის წინ ვისაუბრეთ ამ თემაზე თქვენთან. ჩვენთან სოფლის მეურნეობა პირველადი მოთხოვნილების დაკმაყოფილების დონეზეა და სამწუხაროდ ეს ბიზნესი ჯერჯერობით არ არის და ძალიან ბევრი არის სამუშაო, როგორც აგრობიზნესი, ისე ვაქციოთ ის ფერმერული მეურნეობები, რომლებიც გვაქვს. თუმცა ამ მხრივ ბოლო წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, წინსვლა გვაქვს. ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ მთავრობის მიერ აქტიურმა პოლიტიკამ, რაც სოფლის მეურნეობაში ფინანსების მოძიებისკენ იყო მიმართული, იგივე ის პროგრამები, რასაც სამინისტრო ახორციელებს, ასევე გამოიწვია იმან, რომ იგივე მედიის მხრიდან იყო ძალიან დიდი ყურადღება დათმობილი და ერთგვარი პრომოუშენი ძალიან ბევრს ნიშნავს. ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ამ ეტაპზე ჩართული სოფლის მეურნეობაში და მათი წარმოჩენაც არის სხვებისთვის მისაბაძი. მათ შორის ბევრი ქალია, მარი? კი, მათ შორის ძალიან ბევრი არის ქალი. რა სჭირდება დღეს ქართულ ფერმერს იმისთვის, რომ აგრობიზნესი კიდევ უკეთეს ეტაპზე გადავიდეს საქართველოში? ცოტა არ იყოს რავლის მომცველია ეს კითხვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვაქვს. აგრობიზნესშიც გვაქვს ნაკლებობა ცოდნის, გვაქვს ტექნოლოგიური სიახლეების დანერგვის ნაკლებობა, იმიტომ რომ თუ ცოდნა არა გვაქვს, რა თქმა უნდა, სიახლეებსაც ვერ დავნერგავთ, ანუ ინფორმაციის კუთხით
ინფორმაცია შეიძლება მოიძიო, მაგრამ არ იცოდე როგორ დანერგო ეს ტექნოლოგიები. მეტი განვითარებისთვის მეტი ცოდნა გჭირდება. კი, და ძალიან ბევრი არის ასევე ნაკლებობა იმ პროფესიული კადრების, რომელიც გჭირდება აგრობიზნესში და ამ ხრივ ძალიან დიდი ყურადღება არის მისაქცევი, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა კადრების გარეშე წარმოუდგენელია. მნიშვნელოვანია რომ პროფესიული კადრები ყავდეს ამ კუთხით. ბუნებრივია. რა ეტაპზეა კოდო ჯგუფი თხილის ექსპორტთან მიმართებაში? მოდი ამაზე ვისაუბროთ. რაც წელს მცირე იყო რამდენადაც ვიცი რა იყო ამის გამომწვევი მიზეზი. კი ბატონო, წელს თხილის სექტორს ძალიან დიდი პრობლემა დაუდგა, ეს გამოწვეული იყო აზიური ფარუსანას მიყენებული სარალით. თუ შევადარებთ წინა წლებს, ანუ 2014-15-16 წლებში თხილისგან მიღებული შემოსავლების და მიახლოებით 180 მილიონს შეადგენდა, თუმცა წელს უკვე მიღებული შემოსავალი იანვარ-ნოემბრის მონაცემებით 75 მილიონი არის მხოლოდ. და აქედან 2017 წლის მოსავალი მხოლოდ 42 მილიონი არის, ანუ გვაქვს 50%-იანი ვარდნა, ანუ ჩვენ გვაქვს რაოდენობაში ვარდნა, იმიტომ რომ ექსპორტირებული არის ძალიან ცოტა რაოდენობით და იმის გამო არის ეს რომ ქონდა უხარისხო ნედლეული და უხარისხო ფაროსანამ ძალიან გვაზარალა, რაც იმედი არ განმეორდება უკვე მომავალ წელს. ამასთან ამ წელს უკვე მომავალ სეზონზე. კომპლექსური ბრძოლა არის საჭირო, მარტო სახელმწიფო და ცალკე ერთეული ფერმერები ამას ვერ შეძლებენ და აუცილებელი არის რომ თითოეულმა ადამიანმა გაითავისოს და გაითვალისწინოს მათი ჩართულობა თუ რა ეფექტს მოიტანს ზოგადად მთლიანად შემდეგ დარგისათვის. ამიტომაც ყველამ უნდა აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა და ესე არ შევხედოთ ამ პრობლემას, რომ არის მარტო თხილის დარგის პრობლემა, ეს არის მთლიანად სოფლის მეურნეობის სექტორის პრობლემა. ცხადია, როგორც ყოველთვის გლობალურად საუბრობთ, მარი. პრობლემებზე, რომელიც აღმოფხვრადია და რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯებით შეინიშნება. 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედებულ რეგლამენტზე მინდა ყურადღების გამახვილება აქვე. თქვენის ნებართვით იმდენად კომპეტენტურად საუბრობთ ნებისმიერ მიმართულებაზე, რომ მინდა ამომწურავად მივიღოთ თქვენგან პასუხები. ახალ სტანდარტებთან შესაბამისობა რამდენად მორგებულია კოდო ჯგუფზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. ჰასპის სტანდარტი, რომელიც სახელმწიფო ასოცირების ხელშეკრულების საფუძველზე მოითხოვა, რომ განერგოს თხილის ექსპორტიორებმა, რომლებიც ახორციელებენ თხილის გულის გადამუშავებული პროდუქციის ექსპორტს, ანუ ამ შემთხვევაში საუბარი არის არა გულის სახით გაყიდულზე, ანუ გულის შემდეგ გადამუშავებაზე, ანუ რომელიც ახორციელებენ იგივე მოხალვას, დაჭერილი სახით, ანუ ქვილის სახით ექსპორტირებას. სწორედ მათთვის დაწესდა პირველ ეტაპზე ეს რეგულაციები. სტანდარტის ზოგადად ჰასპის პრინციპების დანერგვა, ეს არ არის სტანდარტი, ეს არის პრინციპების დანერგვა, მოითხოვება ყველა ექსპორტიორს და საჭირო არის უბრალოდ თითოეულმა წარმოებელმა უნდა გაითავისოს, რომ რამხელა პლუსი იქნება ეს თვითონ წარმოებლისთვისაც. რა თქმა უნდა, მთელი რიგი პრობლემებიც იქნება, იმიტომ რომ ადვილი არ არის ჩვენი მეურნეობების და ჩვენი მეწარმეებისთვის ახლა უცებ გადავიდნენ ევროპული სტანდარტებზე და ევროპული მოთხოვნების ეს ერთბაშად დაკმაყოფილება, რა თქმა უნდა. თუმცა ეტაპობრივად რთულია, მაგრამ ეტაპობრივად შესაძლებელია და სახელმწიფომაც ამ კუთხით გონივრული ვადები უნდა მისცეს მწარმოებლებს, იმიტომ რომ ჩვენი შესაძლებლობებიდან ჩვენი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე, ძნელია რომ ერთბაშად საბჭოთა პერიოდის მეურნეობები უცებ გადაიყვანოთ თანამედროვე. როგორც ვატყობ, ჩვენ არაერთხელ შევეხებით ამ თემას და განვიხილავთ თითოეულ მიმართულებას. რამდენად რთულია ქალისთვის ფერმერობა? ამაზე უნდა ვისაუბრო, უკვე გადავიდე საქმიდან იმ მნიშვნელოვანზე, რომელიც მოტივაციას აძლევს ჩვენს მაყურებელს და უამრავ მომავალ თაობას, რომელიცთვისაც მაგალითი ხართ ნამდვილად, მარი და როგორი იყო დამოკიდებულება მაშინ, როცა ფერმერობას იწყებდით საზოგადოებაში და ახლა როგორ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ მათი დამოკიდებულება თუ გავიხსენებთ პირვანდელს. მე მახსოვს ამ თემასაც შევეხეთ ადრე. თავიდან, როდესაც ვიწყებდით, იყო ცოტა სკეპტიკური შეხედვა, სკეპტიკურად უყურებდნენ, რამდენად შესაძლებელია, რომ ქალი იყო ჩართული აგრობიზნესის მართვაში. ნუ ეს არ არის ვიმეორებ, არ არის ის მეურნეობა, რომელიც თვითგამოკვებისთვის არის, ეს არის უკვე ბიზნესი და ამ ბიზნესში ჩართვაში უკვე ქალების როდესაც მაღალ რგოლზე არის საუბარი, მან უკვე ცოტა დამოკიდებული იყო რთულად ეჭვის თვალით, მაგრამ ამ ეტაპისთვის ეს შეცვლილია, იმიტომ რომ
ჩვენ აგრობიზნესში ჩართული ქალები ვამტკიცებთ, რომ ქალებსაც შეგვიძლია ნებისმიერი საქმიანობის წარმატებულად განხორციელება და არ მინდა აღვნიშნო, რომ ეს მარტო არის ფერმერობა ან აგრობიზნესი, ნებისმიერი საქმის კეთება, რომელიც გიყვარს, ყოველთვის არის შესაძლებელი წარმატებულად, როდესაც ვერ გრძნობ დროის გასვლას, საყვარელი საქმის კეთებით მიღებული კმაყოფილება არის ყველაზე დიდი ჯილდო, რასაც განიცდის თითოეული ადამიანი. ინდოეთში ივანკამ დაადასტურა კიდეც მახსოვს სამიძე ახსენეთ ეს საკითხი. როგორია სამომავლო გეგმები? აუცილებლად უნდა გკითხოთ, ყოველთვის ვხარავთ თქვენი სამომავლო გეგმებით და წინ გადადგმული ნაბიჯებით, რომლითაც გვანებიურებთ თითოეულ შეხვედრამდე და შემდეგ უკვე შეხვედრასაც ვგეგმავთ. აქვე დავგეგმავ ქალების ნარატივში ჩვენს მომდევნო შეხვედრას და იმ სამომავლო გეგმების შედეგიანად განხილვას უკვე. რა არის კოდუ ჯგუფის მომდევნო ნაბიჯი და თავად თქვენი აგრობიზნესში ჩართულობის კუთხით და სწორედ იმ გამოცდილების ფონზე, სადაც ახლა პირველ კურსზე ხართ და თქვით, რომ აუცილებლად უნდა გაგევლოთ სწორედ ეს და კიდევ ერთი წელი მოგიწევთ დაახლოებით ამ გამოცდილების მიღება, რაში გამოვიყენებთ და რა იქნება სამომავლო ნაბიჯი? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვაპირებთ ცოდნის მიღებას, იმიტომ რომ ცოდნის გარეშე შეუძლებელია ნებისმიერ საქმეში წარმატების მიღწევა, რაც არ უნდა პრაქტიკული გამოცდილება გქონდეს, თეორიული ცოდნა აუცილებელია. ამიტომაც გეგმავ, რომ ჩვენი მეურნეობები რაც გვაქვს, მინდა რომ თანამედროვეობას მოვარგო და არ იყოს მხოლოდ მამაპაპური ცოდნით მიღებული და ანუ თავისით რომ მიდის კინებას რომ ეყვება ეს არ მინდა რომ იყოს მინდა რომ ინოვაციები უნდა შევმატოთ თანამედროვე სისტემები დავნერგოთ და ასევე მინდა რომ ჩვენი წარმოება საწარმო გადავიყვანო ანუ საერთაშორისო სტანდარტებს მორგებულად. ნუ საკმაოდ რთული არის ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ მიღწევადი არის და დროთა განმავლობაში მე ვფიქრობ, მარისთვის არაფერი არ რთული, რასაც ვადევნებ ამ 4 წლის განმავლობაში თვალს და მანამდეც სავარაუდოდ სანამ მივადევნებდი თვალს, სწორედ ასეთ შთაბეჭდილებას ტოვებდით საზოგადოებაზე. 24 წლისას მოგიხსენიებენ, თუმცა მარი უკვე 25 წლის გახდა დეკემბერში მოგილოცავ დაბადების დღეს მოგვიანებით და კიდევ მრავალი წელი გაგვახარებთ, მე ვფიქრობ, წინ გადადგმული ნაბიჯებით და ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ქვეყნის კეთილდღეობისთვის ამავდროულად. მარი კოდუა, კოდუ ჯგუფის გენერალური მენეჯერი კიდევ არის იქ რამდენიმე რეგალია, რომელსაც უკვე მომდევნო სტუმრობისას განვიხილავთ. სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, უღრმესი მადლობა მას. მეტად საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის, ამომწურავი პასუხებისთვის, როგორც ჩვევია მას და წინ გადადგმული мотиваციისთვის, რომელიც ნამდვილად იმოქმედებს ჩვენს მაყურებელზეც და რა თქმა უნდა, წამყვანზეც პირველ რიგში. აუცილებლად დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით, უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო თემით, რა თქმა უნდა, სტუმრებთან ერთად ქალების ნარატივის ფარგლებში დაგველოდით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით მსახიობმა რეგინა სიმონსმა ამასობაში სტივენ სიგალი გაუპატიურებაში დაადანაშაულა. შეგახსენებთ, რომ სიმონსი ფილმში სასიკვდილოდ საშიში მონაწილეობდა, სადაც მთავარ როლს სიგალი ასრულებდა და მისი თქმით ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც ის 18 წლის გახდა. სიმონსი იხსენებს, რომ მსახიობმა ის გადაღებების დასრულების აღსანიშნავად დაპატიჟა, თუმცა ადგილზე მისული ის მარტო აღმოჩნდა და არანაირი წვეულება არ ყოფილა. ცნობილი მსახიობის მხრიდან ბრალდებაზე კომენტარი ჯერ არ გაკეთებულა, თუმცა მივადევნებთ თვალყურს ცხადია და გვექნება ინფორმაცია ქალების ნარატივში. მსახიობმა კატრინ დენევმა და ასმა ცნობილმა ფრანგმა ქალბატონმა სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ კამპანია დაგმეს. დენევმა თანამოაზრეებთან ერთად გამოაქვეყნა ღია წერილი, სადაც სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ კამპანიას ახალი პურიტანიზმი უწოდა. ღია წერილი გამოქვეყნა ლემონში, მათ შორის ვინც წერილს ხელი მოაწერა არიან ცნობილი მსახიობები, მეცნიერები და მწერლები. ძალადობა დანაშაულია, მაგრამ ცდუნების მცდელობა, თუნდაც დაჟინებული და უხეში დანაშაული არ არის, ნათქვამია ღია წერილში. წერილში ასევე ნათქვამია, რომ ბრალდებების ტალღა, რომელიც თავს დაატყდა კაცებს კონტროლს აღარ ექვემდებარება. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული კამპანია მას შემდეგ დაიწყო, რაც ჰოლივუდის პროდიუსერს ჰარვი ვაინშტაინს სექსუალური ძალადობის თაობაზე მსახიობებმა ბრალდებები წაუყენეს, მათ შორის არიან სელმა ჰაიეკი, ანჯელინა ჯოლი, გვინეთ პელტროუ და სხვა მრავალი, რომელიც გაგვიხილავს უკვე ქალების ნარატივში. 1992 წელს პეპსიმ სინდი კროუფორდი ნამდვილ ვარსკვლავად აქცია. 26 წლის შემდეგ კი სუპერმოდელი გაზიანი სასმელის რეკლამაში კვლავ გამოჩნდა, ამჯერად ვაჟიშვილთან ერთად. ჯერჯერობით ქსელში მხოლოდ ვიდეოს ტიზერია გამოსული, თუმცა თაყვანის
გამომცემლები აღნიშნავენ, რომ ის თითქმის არ შეცვლილა. რეკლამის პრემიერა 4 თებერვალს Super Bowl-ზე შედგება. მოდილიანის ყალბი ნახატების გამოფენის მოწყობაზე გამოძიება მიმდინარეობდა. გვახსოვს, იტალიის პოლიცია მოდილიანის გამოფენის 3 ორგანიზატორს კითხავდა და საქმეს იძიებდა. მოდილიანის ნახატები 2017 წელს 4 თვის განმავლობაში მარტიდან ივნისამდე ერთ-ერთ საგამოფენო სივრცეში იყო გამოფენილი. იგი 3 დღით ადრე დაიხურა, რადგან ნათელი ყველაფერს ერთ-ერთმა კოლექციონერმა მოფინა. მან განაცხადა, რომ ეს გამოფენა ერთი მასშტაბური ტყუილი იყო და გამოძიებაც სწორედ ამის საფუძველზე დაიწყო. ხელოვნებაცოდნეებმა უკვე დაადგინეს, რომ ის 20 ნამუშევარი, რომელიც დამთვალიერებელ შესთავაზეს, მართლაც ყალბი იყო. ინფორმაციას ამის შესახებ BBC ავრცელებს. სამართალდამცავი უწყების ცნობით უკვე გამოვლენილია 3 ეჭვმიტანილი, რომელთაგან ერთ-ერთი მუზეუმის დაცვის თანამშრომელი გახლავთ. ამჟამად მოდილიანის ფერწერული ტილოების კოლექცია Tate Modernში, ლონდონშია გამოფენილი. იტალიელი ექსპერტების აზრით, არავითარი ეჭვი არ არსებობს, რომ ეს ნამუშევარი ყალბია. ეს პროექტი დამოუკიდებელია მოდილიანის სხვა ნებისმიერი გამოფენისგან და არ არსებობს საშიშროება მისი სიყალბისა, განაცხადა Tate Modern-ის სპიკერმა. საუდის არაბეთში კი ქალები ფეხბურთის მატჩს პირველად დაესწრნენ. ქალები ქალაქ ჯეთში გამართულ თამაშს ადევნებდნენ თვალს. საუდის არაბეთში ქალებს დღემდე ძალიან ბევრი აკრძალვა აქვთ, მაგალითად არაბეთში დაუოჯახებელი ქალების და კაცების ერთსა და იმავე ადგილზე ყოფნა დაუშვებელია. 14 თებერვალს აკრძალულია ყველაფერი, რაც წითელ ფერს უკავშირდება. საუდის არაბეთი ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც ქალებს მანქანის ტარება ოფიციალურად ეკრძალებოდა, თუმცა 2018 წლის ივნისიდან საუდის არაბეთის მოქალაქე ქალებს მართვის უფლება მიენიჭებათ. ვიცით, ჩვენ ეს თემა არაერთხის გაგვიხილავს. საუდელი ქალებისთვის მეტი უფლებების მინიჭების ინიციატივას მემკვიდრე პრინცი მოჰამედ ბინ სალმანი ხელმძღვანელობს, რომლის თქმითაც ცოტა ხანში საუდის არაბეთში ქალებისთვის ბევრი ახალი კანონი ამოქმედდება. კომპანია Xiaomi-ის მორიგი რიგით 157 პროდუქტი ქალის ჭკვიანი თერმომეტრია Xiaomi Smart Female Thermometer smartphone-თან სინქრონიზირდება და მასზე ყველანაირი ინფორმაცია გადააქვს. гаджеტის გამოყენება საკმაოდ მარტივია, თერმომეტრის წვერს ვიდებ თენის ქვეშ და რამდენიმე წამის შემდეგ ხმოვანი სიგნალის შედეგად ვიგებთ, რომ სიცხის გაზომვის პროცესი დასრულებულია. smartphone-ზე მოდის სხეულის ტემპერატურის, menstruალური ციკლისა და სასურველი ორსულობის დაგეგმვის შესახებ ინფორმაციაც. Xiaomi Smart Female Thermometer გაყიდვაში იანვრის ბოლოს და დაახლოებით $20 ეღირება, გვაქვს ამომწურავი ინფორმაცია, ცხადია. საერთაშორისო პროექტის 18 წლიანი ისტორია ამასობაში უცხოელი და ქართული პროდიუსერების საინტერესო თანამშრომლობა და ბენეფიტები საქართველოსთვის რამდენიმე წამში ნარატივით სტუმრებთან ერთად დაგვალოდით. მაზია ჰირონო პირველი ბუდისტი აზიელ-ამერიკელი ქალი, რომელიც ჰავაის სენატორად აირჩიეს, 1947 წლის 3 ნოემბერს დაიბადა. ჰირონო ჰავაის დემოკრატიული პარტიის წევრია. მსახურობდა ჰავაის წარმომადგენელთა პალატაში. 1985 წლიდან 1995 წლამდე იყო ჰავაის ლეიტენანტი გუბერნატორი. ადრეულ ასაკში მატერიალური გაჭირვების გამო ჰირონოს სწავლის შეწყვეტა მოუწია. მიზეზი გემბლინგის მოყვარული ალკოჰოლიკი მამა იყო. ოჯახურმა პრობლემებმა საბოლოოდ მშობლების დაშორება განაპირობა. 1959 წლიდან ჰირონო თავიდან შეუდგა სწავლას და ჰავაიში კაჰუმანუს დაწყებითი სკოლის განათლება მიიღო. მოგვიანებით კაიმუკის უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა. 1970 წელს ჰავაის მანუას უნივერსიტეტში მიიღო ფსიქოლოგის ხარისხი. ასევე სწავლობდა ჯორჯთაუნის სამართლის ცენტრში. მოგვიანებით კი 1978 წელს დაბრუნდა ჰონოლულუში, სადაც სამართლის პრაქტიკები გაიარა. 2013 წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატების სენატორობის არჩევნებზე ჰირონომ 63%-იანი უპირატესობით გაიმარჯვა და სენატში ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში ვიცე-პრეზიდენტი გახდა. ჰირონო მესამე ქალია, რომელიც ჰავაის კონგრესზე აირჩიეს ფეთ სიმინკისა და ფეთ საიკის შემდეგ. მნიშვნელოვანია ჰირონოს პოლიტიკა აბორტების თემაზე. ის მიიჩნევს, რომ ქალს აქვს უფლება აკონტროლოს როგორც საკუთარი მომავალი, ასევე სხეული. საქართველოში გადაღებული 10 ეპიზოდი რეალიტი შოუსთვის, რომელიც ჰოლანდიის ერთ-ერთ ყველაზე რეიტინგულ არხზე გავა. საერთაშორისო პროექტის შესახებ და საქართველოსთვის სარგებელზე ამომწურავ ინფორმაციას ნინო აღლაძე, პროდიუსერი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი მოგვაწვდიან. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეკა არაერთხელ სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი და კიდევ გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა იმ სასარგებლო ინფორმაციით, რომელსაც დღესაც გავაჟღერებთ და არა
მხოლოდ და დავიწყოთ ნინო თქვენით. ძალიან საინტერესოა პირველადი მოლაპარაკებები, პირველი ნაბიჯები, როგორი იყო საწყისი პროცესი სწორედ მოლაპარაკებებისა და შემოთავაზება იმ ფონზე, როდესაც საქართველო თქვენივე ერთ-ერთი ინტერვიუდან მინდა გავიხსენო ფრაზა, არც თუ ისე პოპულარული იყო ამ შოუს დაწყებამდე ლოკაციების კუთხით ჰოლანდიაში. ნამდვილად, ეს იყო 1 წლის წინ, ზუსტად, როდესაც დამიკავშირდნენ ჰოლანდიელი პროდიუსერები, რომლებსაც უნდათ ლოკაციების სანახავად ჩამოსვლა საქართველოში. იმდენად გასაიდუმლოებული პროექტი არის თავიდან ლოკაციები არ იციან მონაწილეებმა. არა, ლოკაციები არ იცოდნენ და სანამ ჩამოვიდოდნენ პროდიუსერები, მანამდე იყვნენ ხორვატიაში და რეალურად იმდენად მრავალფეროვანი სათავგადასავლო რეალიტი შოუ არის, მინიმუმ 2 ქვეყანა ჭირდება, რომ ერთ სეზონში მოხდეს. ძალიან საინტერესო გადაცემაა, მეც ვნახე რამდენიმე ამონარიდი, თანაც 18 წლიანი ისტორიით. კი, 18 წლიანი, ან 18 სეზონი არის ახლა. ხორვატიიდან უკვე ჩამოვიდნენ საქართველოში და რეალურად ჰქონდათ გადაწყვეტილი, რომ ნახევარი, ანუ 5 ეპიზოდი გადაეღოთ ხორვატიაში და 5 საქართველოში და საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ და ლოკაციების ნახვის შემდეგ და ალბათ კიდევ ჩემი დიდი ძალისხმევის შედეგად მოხდა ისე, რომ დავაკენსელეთ ხორვატია და 10-ვე ეპიზოდი გადავიღეთ საქართველოში. 10 ეპიზოდი გადავიღეთ. არ გვაქვს ამის საშუალება თუ რა, როგორ მოხდა ლოკაციების შერჩევა და რა ლოკაციები შეირჩა? ლოკაციების შერჩევა მოხდა ჩვეულებრივად, რომ დავიწყეთ. კი, დათვალიერებით, უკვე ადგილზე ჩასვლით, მოვიარეთ პრიორიტეტი რომელ ლოკაციებს მიენიჭა? პრიორიტეტი მიენიჭა, რა თქმა უნდა, დედაქალაქს, იმიტომ რომ დედაქალაქში უფრო მრავლად გადავიღეთ ეპიზოდები, შემდეგ უკვე გავედით დედაქალაქიდან და უკვე ამ შაბათს უკვე ყაზბეგის ეპიზოდები გავა, შემდეგ ისევ დავბრუნდებით. თქვენ აქტიურად ადევნებთ თვალს ამ შოუს? კი, live stream-ზე ვარ. ძირითადად ვარ ყოველ. და თავიდან განიცდით ყველაფერს და გახსენდებათ ეს გადაღებების პროცესი. თავად მონაწილეების ინტერესი როგორი იყო? ნინო, საინტერესოა და რეაქცია ვიცი, რომ ცნობილი ადამიანები იღებენ მონაწილეობას შოუში. კი, შოუს მონაწილე არის 10 ცნობილი სახე, ჰოლანდიაში ცნობილი სახე, მსახიობები, მუსიკოსები, გადაცემის წამყვანები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. მათი რეაქცია ჩამოსვლის შემდეგ იყო შემდეგი, რომ მათ არ ჰქონდათ წარმოდგენა, სად მოდიოდნენ, ესეც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის ამ შოუს პრინციპი, კი ბატონო. კი. და ძალიან საინტერესო გახსნა ჰქონდა რეალურად შოუს ეს პირველი ეპიზოდი, რეალურად რეჟისორმა და პროდიუსერებმა გაგზავნეს 5 ქვეყანაში, სადაც უნდა შემდეგი დავალებისთვის უნდა გაერთვათ თავი და დავალება იყო შემდეგში, რომ უნდა მოეძებნათ თბილისის ბილეთები, ანუ სეიფში იყო დამალული თბილისის ბილეთები და სეიფსაც კოდი ჰქონდა ესეთი თბილი. რა საინტერესო პროცესია, მეც მომინდა მონაწილეობა. ძალიან და უკვე პირველი ეპიზოდის ბოლოს უკვე წამყვანს შეხვდნენ თბილისში მონაწილეები და ეხლა უკვე აი ვაგრძელებთ. და მათი რეაქციაც იყო აღფრთოვანებული, ჩამოვალთ საქართველოში არაერთგზის, დარწმუნებული ვარ, იყო ასეთი ფრაზებით. ყველა გეგმავს დაბრუნებას. ნამდვილად. ეკა, შოუს რეიტინგი ჰოლანდიის სატელევიზიო სივრცის 40-45%-ს იკავებს, როგორც ვიცი და 6 იანვრიდან თუ 8 იანვრიდან უკვე ჩაეშვა, 6 იანვრიდან მე-18 სეზონი დაიწყო. თუ არა პირველადი სტატისტიკა უკვე ინტერესის კუთხით ვიცი, რომ ძალიან ადრეა და ძალიან მარტივად არ შეგვიძლია ამის, მაგრამ პრინციპში თუ შეგვიძლია ვარაუდის დონეზე ვთქვათ, რომ გაიზრდება ტურისტების რაოდენობა სწორედ ამ შოუს შემდეგ. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე მერიის და ეკონომიკური სამსახურის მხარდაჭერა განისაზღვრებოდა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი პირდაპირი ორიენტირია ეკონომიკური დოვლათის შექმნა საქართველოში, მათ შორის დედაქალაქში. მის არტმხარეებზე უფრო ნინო უკეთესად ისაუბრებს, რა თქმა უნდა, და მე პირდაპირ ციფრებზე და რამდენად ეკონომიკური ხედვიდან გამომდინარე, ჩვენთვის მისაღები იყო ამ პროექტში მონაწილეობა და მხარდაჭერა და დაფინანსება. რა თქმა უნდა, ეს შემიძლია ვთქვა პირდაპირ, რომ მინიმალური დანახარჯებით მაქსიმალური შედეგის მოლოდინში ვართ. ეს რას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი თანხები იხარჯება ზოგადად მარკეტინგულ პროექტებზე. მსოფლიოში ეს არის ცნობილი ფაქტი, როდესაც ქვეყანა ძალიან დიდ თანხას ხარჯავს იმისათვის, რომ გრძელვადიან მოლოდინის რეჟიმში ყავდეს ვიზიტორი, ტურისტი, დამთვალიერებელი და დაინტერესების თვალსაზრისით.
მე ვიტყვი, რომ ამ პროექტმა ძალიან უნდა გაამართლოს იმ სტატისტიკიდან გამომდინარე, რაც უკანასკნელი აი ბოლო 5-6 წლის განმავლობაში ჩვენ თუ გადავხედავთ, ეხლა ყველა შეუძლია ამის მოძიება ინტერნეტ სივრცეში, რამდენად აამაღლა გადაღებულმა ფილმებმა იმ კონკრეტული ლოკაციის ვიზიტორის მიზიდულობა და ცნობადობა სოფლიო მასშტაბით. ნუ აი ძალიან ბევრი ფილმის ჩამოთვლა შეიძლება ამ შემთხვევაში. ჰარი პოტერის გადაღების პროცესებმა 300%-ით გაზარდა კონკრეტული ლოკაციებზე მიზიდულობა. იყო ალისა საოცრებათა ქვეყანაში და ასე შემდეგ. ჩამონათვალი ძალიან ვრცელია და საშუალო მაჩვენებელი არითმეტიკული მაჩვენებლით რომ გამოვიყვანოთ 40-დან 90%-მდე არის ლავირება, როდესაც მოლოდინი გრძელვადიან რეჟიმში მოსალოდნელია რომ ამ ქვეყანას მოაწყდეს ვთქვათ კონკრეტული ქვეყნიდან ვიზიტორი. და შესაბამისად ხა ჩვენ იმ გზაზე ვდგავართ ახლა შარშანდელი სტატისტიკი ძალიან ვამაყობთ იმით რომ 7 მილიონამდე მაჩვენებელი ყავს უცხოური შემოსვლელი და დამთვალიერებლის და რა თქმა უნდა ამ ციფრზე არ გაჩერდება თბილისი და საქართველო და მოლოდინია რომ უფრო მეტი იყოს და მზად ვართ ასე რომ ვთქვათ მსგავსი პროექტების მხარდაჭერა გავაგრძელოთ რაც საქართველოს მათ შორის დედაქალაქის თბილისის ცნობადობას აამაღლებს საერთაშორისო დონეზე. კონკრეტიკაზე მინდა გადავიდე გადასაღები ლოკაციების ბიზნესის განვითარების კუთხით საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს, სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ახლა. რაიმე კონკრეტული თუ იგეგმება შეთავაზებების, კატალოგების კუთხით ამაზე თუ მიმდინარეობს, მიმდინარე პროექტებში თუ სწორედ გაწერილი და უახლოეს მომავალში უკვე დასრულებული შედეგებიც. ანუ მუდმივ რეჟიმში არის ახალი კატალოგების, ახალი საინფორმაციო ბროშურები არის, ყველა გემოვნების ადამიანზე მორგებული ინფორმაციის, საინფორმაციო ბუკლეტების შექმნა. თბილისის მერია ანუ ეს ის ორგანიზაცია არ არის, რომელიც თვითონ თავის თავზე აიღებს თუნდაც გადაღების ამ პროცესებს, მაგრამ ხარდაჭერი რო იქნება ეს უკვე იმას ნიშნავს, გარკვეული ინტერესების მქონე ჯგუფებს მხარს რომ დაუჭერს და ამის პრომოუშენს მოახდენს საერთაშორისო დონეზე. და აი მარტივად შემიძლია ვთქვა, რომ 3 კატეგორია ადამიანზე იმუშავა ამ პროექტმა. ეს ერთი კატეგორია, რომელსაც საერთოდ არ ცნობია, არ იცოდა საქართველოს შესახებ არაფერი და ამ პროექტმა ფაქტიურად მათი კარი შეიაღო, ოჯახებში შევიდა და საქართველოს შესახებ საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია შეიტანა. მეორე კატეგორია, ვისაც სმენია საქართველოს შესახებ, თბილისის შესახებ, თუმცა დიდი ინტერესი ჯერ რაღაცა კვანძი არ გაჩენია, რომ მივიდეს და ეწვიოს, ჩამოვიდეს და გვეწვიოს და ნახოს ამ ქვეყნის ღირსშესანიშნაობები და თუ რითი ვფასობთ და მესამე კატეგორია, ვინც იყო და საქართველოს იმ თვალით არ შეხედა, როგორც ამ შოუმ აჩვენა. და შეიძლება მეორე და მესამე დაბრუნდეს სწორედ იმ სანახაობით, რაც ამ შოუმ წარმოაჩინა. ეს იყო არასტანდარტული ქალაქის და არასტანდარტული საქართველოს ჩვენება. ეხლა ჩვენ გვაქვს სტანდარტული ტურები, ეკლესიები, არქიტექტურა, ათასნაირი ძალიან ბევრი რამ გვაქვს ნაჩვენები შოუში. დასახით იქნება ნაჩვენები კიდევ საინტერესო. ეს ამაზე უკეთესად უფრო ნინო ისაუბროს, იმიტომ რომ თუმცა თქვენ ძალიან კომპეტენტური ხარ, ვატყობ ძალიან იყავით ჩართული რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმდენად დიდი ინტერესი, ეს ფაქტიურად თავშივე დავიჯერეთ, რომ ეს პროექტი იყო წარმატებული. ამის წარმატებულ, ანუ თავშივე დაჯერებამ დიდი იმედი მოგვცა, რომ შოუ იქნება წარმატებული. აქედან გამომდინარე, დღეს თქვენ რო ნახავთ იმ დადებულს, რასაც ჩვენ ვაზიარებთ ფაქტიურად სოციალურ ქსელში, იმდენად ხარისხიანი და გემოვნებიანი შესრულებული არის ის ადგილები, ლოკაციები, რომელსაც ალბათ ცხოვრების განმავლობაში შეიძლება ძალიან ბევრჯერ ჩაუვარო და არასდროს ყურადღება არ მიაქციო. ამ კუთხით არ მიაქციო ყურადღება და ამ შოუმ ისე წარმოაჩინა ეს კონკრეტული ლოკაციები, რომ შეიძლება გარკვეული ამაზე ნინო ვცლად ისაუბროს. ნამდვილად, რომ ბევრი ვიზიტორი კონკრეტული ამ ლოკაციების სანახავად შეიძლება ჩამოვიდეს. ჰოლანდიიდან ველოდებით ბევრ ტურისტს. ნამდვილად. ვართ თუ არა მზად მათ დასახვედრად, თუნდაც ინფრასტრუქტურულად, თუნდაც სხვა მიმართულებებით, რომელზეც მე ვიტყვი, რომ ალბათ არც ისეთ საუკეთესო და საამაყო მდგომარეობაში ვართ, მაგრამ შედარებით თუ ავიღებთ სამეზობლო ქვეყნებთან, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, სერვისის თვალსაზრისით, სარესტორნო იქნება თუ სასტუმროს თვალსაზრისით, გაუმჯობესება შეიმჩნევა დღითი. გაუმჯობესება ნამდვილად შეიმჩნევა და სახელმწიფოს როლიც საკმაოდ აისახება, იმიტომ რომ მუდმივ რეჟიმში ტარდება ტრენინგები, სერვისის ამაღლების მიმართულებით, სერვის პლუსის შექმნის მიმართულებით, ხარვეზები, რა თქმა უნდა, არის ეს თვალნათელია ხშირ შემთხვევაში ხოლმე, თუმცა ეს არის სამუშაო ნაწილი, რომელიც უფრო მეტად გვიბიძგებს, რომ უფრო მობილიზებულები ვიყოთ და მოვიმზადოთ მომავალი ნაბიჯებისთვის. აუცილებლად მოვიმზადოთ
მივამზადებით, მომავალ ნაბიჯებსაც აუცილებლად განვიხილავთ, კონტენტზე უნდა ვისაუბროთ უკვე ნინო ვრცლად, რომელიც მოიზიდავს ჰოლანდიელ ტურისტებს, ეკა იმდენად მადის აღმძრულად საუბრობდა, მინდა რომ რაღაც ინფორმაცია გამოგძალოთ. ეკა ყოველთვის არის ასეთი პროექტების პირველი მხარდამჭერი მერი და კი ბატონო, და ძალიან სასარგებლო საქმეს აკეთებს, ეს არის მთავარი ქვეყნის იმ პოტენციალის ცნობადობა უკვე მსოფლიოში, რომელიც გვაქვს. ბუნებრივია და გამოყენება იმ ყველა ლოკაციის, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, ბიზნესის კუთხითაც და სხვა ბენეფიტების კუთხით. რა ხდება შოუში? შიდა სამზარეულოში შევხედოთ. შოუში რა ხდება, რა მოხდა ამ ორი ეპიზოდის განმავლობაში, მხოლოდ ამაზე შემიძლია ვისაუბრო, იმიტომ რომ შემდეგი ეპიზოდების გათქმის უფლება მე ჯერ კიდევ არ მაქვს. რა სახით არის მოწოდებული სწორედ იმ ლოკაციებზე საუბრობდა ეკა? ლოკაციების თვალსაზრისით შემიძლია ვთქვა, რომ იმდენად მრავალფეროვნად არის ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში დედაქალაქი წარმოდგენილი, რომ უკვე ჰოლანდიელ მაყურებელს აი თვალნათლივ აქვს შექმნილი წარმოდგენა, რო ჩამოვა სად მოდის. რა ბენეფიტებში მოდის? ეს არის დაწყებული ნავთლუღის ბაზრიდან დამთავრებული რუსთაველის თეატრამდე. ანუ აბსოლუტურად ყველანაირ ასპექტში არის დედაქალაქი ნაჩვენები თავისი გარეუბნებით და საბჭოთა არქიტექტურით, ასევე ევროპული არქიტექტურით და ასე შემდეგ. თანამედროვე კი ნამდვილად გემოვნებაზე მორგებული. კი, ნამდვილად. და ეს სხვადასხვა ან მაგალითად ერთ-ერთი დავალება მონაწილეებს ჰქონდათ ნავთლუღის ბაზარში. შემდეგი დავალება ჰქონდათ რუსთაველის თეატრში და იმდენად კარგად არის ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული გარემო შერწყმული ერთმანეთთან და იმდენად ყველაფერს განახებს რეალურად ბაზარშიც რა ვართ და კულტურაშიც რა ვართ, აბსოლუტურად ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან დიდი იმედი მაქვს, პოზიტიური კუთხით არის ყველაფერი დანახული და სწორედ პოზიტიური კუთხით არის, კი, მაგრამ როგორც შეიძლება სიტყვაზე რომ ნავთლუღის ბაზარი პოზიტიური კუთხით ვანახოთ, ეგეც პოზიტიური იმ კუთხიდან გამომდინარეა, რომ მსგავსი ტიპის ბაზრები შეიძლება მსოფლიოს მასშტაბით ბევრგან ვეღარ ნახო. ეს არის ერთ-ერთი ატრაქცია სხვათა შორის სანახაობრივი, რომლითაც ძალიან იხიბლება სხვათა შორის. არა, ყოველთვის მოწესრიგებული და დავარცხნილიც არ არის მიმზიდველი. ხანდახან აი ამის სანახავათაც ტურისტულადაც მე ვიცი, ან ტურისტები როდესაც ჩამოდიან, ერთ-ერთი ესეთი ადგილი არის მოთხოვნადი, ან უნდათ რომ იქ წავიდნენ და მე მინდა რომ სუფთა გარემო. თანაც ასეთი ჯანსაღი პროდუქტი დახვდებათ იქ, რომელთაც არ არის განებივრებული სხვადასხვა კუთხე მსოფლიოში. სამომავლო თანამშრომლობაზე თუ ისაუბრეთ პროდიუსერებთან, ან სხვა პროექტებზე არის თუ არა რაღაც პროექტები უკვე დაიძრა, გუშინ მქონდა ზარი, უკვე დაინტერესდა, მითხრეს კიდევაც ამ პროდიუსერებმა, რომ როდესაც გავანინო ერთი კვირის შემდეგ შენი ტელეფონი აღარ გაჭირდება და რეალურად გუშინ უკვე დაიწყო, კი, დაიწყო და სხვადასხვა ესეთ ტურისტულ სათავგადასავლო გადაცემებს აქვს ჯერჯერობით ინტერესი. ან მე კიდევ Warner Brothers-ის ჰოლანდიურ ბრანჩთან ვემუშავე რამოდენიმე წლის წინ, რომლებმაც გააკეთეს BBC-ს ჰქონდა ასეთი ფორმატი Most Dangerous Road Around the World და იყიდეს ეს ფორმატი და ჰოლანდიელებმა გააკეთეს. ექსტრემალურ პროექტებში ხართ ჩართული. ძალიან მახარებს თქვენი სამომავლო გეგმები, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივში და მოვიკითხავთ თქვენს წარმატებას უკვე სხვადასხვა პროდიუსერთან მუშაობის პროცესში. უღრმესი მადლობა ეკა მობრძანებისთვის. სტატისტიკით აუცილებლად უბრუნდებით ჰოლანდიელი ტურისტების და არა მხოლოდ ჰოლანდიელი ტურისტების დაცვლით და ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ თითოეული ნაბიჯის გადადგმის ფონზე. ეს ჩვენ გვახარებს და მეც სტიმულს და мотивაციას 3 მილიონი ნახევარი გვყავდა მაყურებელი წინა ეპიზოდებში. ეს ძალიან დიდი ციფრი. 40-45%. ყვილად არ ვახსენეთ. ასეთია ქართული და უცხოელი პროდიუსერების თანამშრომლობა. ძალიან დიდ მადლობას უხდი სტუმრებს მობრძანებისთვის. ნინო აღლაძე და ეკატერინე ბურდილაძე სტუმრობდნენ ქალების ნარატივს, რომელთანაც აუცილებლად გაგრძელდება საინტერესო საუბარი გადაცემის ფორმატში. ასეთი იყო ორშაბათის ნარატივი, წარმატებულ და მეტად მნიშვნელოვან სამუშაო კვირის საწყის გისურვებთ, რომელიც აუცილებლად დასრულდება შედეგიანად. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ბედნიერად, ხვალამდე გემშვიდობებით.